Δες αρις χρά απριλί, ους δε εξιτσέλια γασούλι, είμαι δίδι τρίσιμδεκ, ρομέλιτς ჩვენს ისტორიაში შევიდა, და ქართველი ხალხის მეხსიერებაში ჩაიბეჭდა სამუდამოდ. 26 წელი ცოტა არ არის, ეს ერთი თაობის მომცველი წლები არის. მე მინდა ვისაუბრო იმდინარე პროცესებზე, დღევანდელობაზე ჩვენი ქვეყნის და მომავალზეც. მთავარი საკითხი მე მიმაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა ვისაუბრო საგარეო საქმეებზე, იმდინარე პროცესებზე, რომელიც ხდება ჩვენს რეგიონში ამ ბოლო თვეების განმავლობაში და ბოლო წლების განმავლობაში. ძალიან ხშირად ისმის კითხვა, რომ 9 აპრილს რატო იყო ქართველი ხალხი უფრო შეკრული, უფრო ერთსულოვანი და დღეს რატომ გვიჭირს ქართველებს საერთო პოზიციების ჩამოყალიბება გარკვეულ მნიშვნელოვან საკითხებზე, ეროვნულ ინტერესებზე აქ საუბარი. ჩემი ღრმა რწმენით 9 აპრილის დროს და ეროვნული მოძრაობის დროს ერთსულოვნებას განსაზღვრავდა ზე ამოცანა. მაშინ ჰქონდა ქართველ ხალხს ზე ამოცანა გულისხმობდა დამოუკიდებლობის მოპოვებას, ქართული სახელმწიფოებრიობის აღდგენას. ით უმეტეს ჩვენ დიდი მემკვიდრეობის მქონე ხალხი ვართ, სახელმწიფოებრივი მემკვიდრეობის. დღეს ჩვენი საზოგადოება გარკვეულ წილად არის დაყოფილი, განსხვავებული მოსაზრებები გვაქვს თითქმის ყველა საკითხზე. არ არის ერთსულოვნება ქვეყანაში, ქვეყნის შიგნით, ქართულ საზოგადოებაში და მე ვთვლი, რომ ეს არის ზეამოცანის შიმშილის ბრალი. ჩვენ არა გვაქვს დღეს ზეამოცანა. ჩემი ღმარწმენით და ჩემი მეგობრების ღმარწმენით, ამ შემთხვევაში მე ეროვნულ ფორუმს ვახმოვანებ და ეროვნული ფორუმის ხელმძღვანელობის სახელით საუბრობ, პოლიტიკური ორგანიზაცია ეროვნული ფორუმის, რომელიც არის კოალიცია ქართული ოცნების სრულფასოვანი წევრი. ჩვენი ღმარწმენით არის ის, რომ ქართულ სახელმწიფო სჭირდება ზეამოცანა დღეს. ზეამოცანა ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ უნდა მოუძებნოთ ჩვენ სახელმწიფოს ფუნქცია. დღეს ქართულ სახელმწიფოში არ აგვაქვს ჩვენ საერთო მოსაზრება ჩამოყალიბებული, რა ფუნქციის უნდა იყოს ქართული სახელმწიფო, რა ფუნქცია უნდა შეასრულოს ქართულმა სახელმწიფო. ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ჩვენ და სამართლიანადაც ორიენტაციაზე ქვეყნის. ეს ორიენტაცია განსაზღვრულია, ყველა სერიოზული პოლიტიკური ძალა და ქართული საზოგადოება შეთანხმებული არის, რომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს დასავლური გზა, ევროპა, საყოველთაოდ დასავლეთი. მაგრამ ჩემი ღმარწმენით ეს ჩემი მოსაზრება არის, ჩვენ გვეშლება ერთი რამ, ძალიან პრინციპული რამ. ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენი დასავლური გზა არის ჩვენი მიზანი. ჩვენ მიგვაჩნია ეროვნულ ფორუმს, რომ ეს არ არის მიზანი, ეს არის საშუალება. მიზანი უნდა იყოს სხვა რამ. ეს არის ქართული სახელმწიფოს ფუნქციონალური დატვირთვა. ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა დასავლეთში შესვლა. არასოდეს კითხვას არ ავსვამთ, დასავლეთს რაში სჭირდება საქართველო? რა ფუნქცია უნდა შევასრულოს, აი რა ხიბლი აქვს საქართველოს? მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ევროპული პრაგმატიზმი გულისხმობს ერთ რამეს, საჭიროებას და საჭიროების აუცილებლობას. რა საჭიროება აქვს დასავლეთს ქართული სახელმწიფოს არსებობაში? სწორედ აქ არა ვარ ჩვენ შეთანხმებული, ამაზე არ მიდის საუბარი, ამის განხილვა არ მიდის და ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის დაკავშირებული იმასთან, რომ ქართულ სახელმწიფოს დღეს ფუნქციონალური დატვირთვა არ აქვს. მით უმეტეს მიმაჩნია, რომ დღევანდელი ვითარება დღის წესრიგში აყენებს ჩვენ დავიწყოთ საუბარი და გადაწყვეტილებებიც მივიღოთ და დიალოგის სახით მივცეთ, რა ფუნქცია უნდა შეასრულოს ქართულმა სახელმწიფო. ბევრს მიაჩნია, ჩვენ უნდა შევიდეთ ევროპაში. ჩვენ მიგვაჩნია ეროვნულ ფორუმს, რომ პირიქით ევროპა უნდა შემოვიყვანოთ ჩვენ საქართველოში და კავკასიაში. იმიტომ რომ ჩვენ აქედან ვერ წავალთ ვერსად და ყველანაირი მცდელობა კავკასიიდან ჩვენი წასვლისა დამთავრდება კრახით, იმიტომ რომ ეს გამორიცხულია. ძალიან ხშირად საუბრობთ ამ საკითხებზე, მაგრამ გადაწყვეტილება გვაქვს მისაღები. ვთვლი, რომ 26 წლის თავზე ეროვნული მოძრაობის 9 აპრილის თავზე ღირს ჩვენ დავიწყოთ უკვე ამაზე საუბარი. დრო არის უკვე 26 წელი, სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ სიყმაწვილიდან გადავიდეთ სიჭაბუკეში,
ქართულ სახელმწიფოს გულისხმობ. საყმაწვილო ასაკიდან ქართული სახელმწიფო უნდა გამოვიდეს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი როლი, რა იქნება. ამის დამადასტურებლად, რომ ეს აუცილებელია და საშურია და გარკვეულწილად ფორსირებაც უნდა მოხდეს ამ საკითხების განხილვა, მიმდინარე პროცესები, რაც ხდება ჩვენ სამეზობლოში. ჩვენგან დაახლოებით 700 კილომეტრში ჩრდილოეთში მიდის კოლოსალური კონფლიქტი, სამხედრო მოქმედებები, სრულმასშტაბიანი, უკრაინას გულისხმობ, და ჩვენგან სამხრეთით ასევე დაახლოებით 700 კილომეტრში მიდის ძალიან დიდი, გრანდიოზული ჯახი, რომელიც არის ცივილიზაციათა დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი ნაწილი და კერა. გულისხმობ სირიაში მიმდინარე პროცესებს, გულისხმობ ერაყში მიმდინარე პროცესებს. ჩემ და სამწუხაროდ და ჩემი მეგობრებისათვის სამწუხაროდ ძალიან ცოტა ყურადღებას ვაქცევ ჩვენ ამას. ზოგადად ქართული საზოგადოება, ქართული საზოგადოების ნაწილი ვართ ჩვენ პოლიტიკოსებიც, მედიის წარმომადგენლებიც და ყველანი, ვინც ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ. არა სათანადო ყურადღებას ვაქცევ ჩვენ ამ მიმდინარე პროცესებს. გეოპოლიტიკური ვითარება იცვლება, ძვირფასო მეგობრებო, იცვლება ძალიან სერიოზულად, ძალიან სერიოზულად, 180 გრადუსით იცვლება. ჩვენ ვართ მომსრე გრანდიოზული გარდაქმნების. აი, თუნდაც რამოდენიმე დღის წინ, ალბათ მიაქცევდით ყველა ყურადღებას, ლოზანაში ძალიან სერიოზული მოლაპარაკებები დასრულდა, ოღონდ ეს პირველი ეტაპი იყო. ეს არის 5+1 ფორმატი. შეგახსენებთ, ეს არის გაეროს უშრეობის მუდმივი საბჭოს 5 წევრი პლუს ირანის ისლამური რესპუბლიკა. მე არ ვიტყვი, რომ რაიმე დასრულდა, მე უბრალოდ ვამბობ იმას, რომ დასრულდა 30-წლიანი გაუცხოება ირანულ სამყაროსა და დასავლურ სამყაროს შორის და ეს არის დასაწყისი იმ პრობლემების გადაწყვეტის, რომელიც პრობლემებიც დაგროვდა. მით უმეტეს ეს გადაჯაჭულია ახლო აღმოსავლეთის და აქედან გამომდინარე მთელი მსოფლიოს უსაფრთხოების საკითხებთან. რაც ხდება სირიაში, ერაყში, იგივე ისლამური სახელმწიფოს გაჩენის, კვაზი სახელმწიფოს გაჩენის თვალსაზრისით, იგივე რაც ხდება შიიტური სამყაროსა და სუნიტურ სამყაროს შორის გარკვეული პრობლემების გაჩენით, იგივე იემენში, რაც ხდება. ამას სათანადო ყურადღება ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიც არ უნდა წავუყუროთ, აუცილებლად ადრე თუ გვიან ჩვენ შეგვეხება ეს, იმიტომ რომ ჩვენთან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ერთი ნაწილი არიან შიიტები და მეორე ნაწილი არიან სუნიტები. საქართველოზე აქვს რამოდენიმე ქვეყანას რელიგიური გავლენა. გავლენა ყოველთვის ცუდს არნიშნავს. საქართველოში ცხოვრობს რამოდენიმე რელიგიის წარმომადგენელი, მნიშვნელოვანი მსოფლიო რელიგიის წარმომადგენლები. კერძოდ, ცხოვრობენ მართლმადიდებლები, ცხოვრობენ კათოლიკები, ცხოვრობენ ებრაელები, ანუ იუდეველები უფრო სწორად, ცხოვრობენ მუსლიმები, ორივე შტო მათი, შიიტური და სუნიტური მიმდინარეობის წარმომადგენლები. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ არ ვართ შორს ამ მოვლენებიდან და იმაზე უფრო ახლოს ვართ ჩვენ ამ მოვლენებთან, ვიდრე ჩვენ ეს წარმოგვიდგენი ყველას ერთად, ვისაც გვესმის და ვისაც არ გვესმის ეს საკითხი. საკითხი რამდენადაც სახიფათო არის, იმდენად შეიძლება პერსპექტიული აღმოჩნდეს და რას გულისხმობ მე ამაში. აი, ეს პროცესი რაც დაიწყო დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის და განსაკუთრებით ირანსა და დასავლეთ შორის ურთიერთობაში და ეს მრავალსართულიან საკითხს გულისხმობს, ეს არ არის მარტო ირანსა და დასავლეთ შორის ურთიერთობა, აქ არის ქურთული საკითხი, აქ არის თურქეთის ინტერესები, აქ არის არაბული სამყაროს საკითხი, აქ არის სუნიტების საკითხი, აქ არის შიიტების საკითხი, ძალიან ბევრი რამ არის აქ. ძალიან ბევრი რამ, ძალიან ღრმა პრობლემებია დაგროვილი და ძალიან მრავალსართულიანი საკითხები არის სამიმართულებით. მე მინდა გითხრათ პერსპექტივაზე, როცა ვსაუბრობდი. საქართველო არის, თქვენ წარმოიდგინეთ, შეიძლება გაგვიკვირდეს, მაგრამ საქართველო დღეს ამ რეგიონში, განსაკუთრებით მცირე აზიასა და ახლო აღმოსავლეთში, არის ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც ყველა მხარესთან, ვიმეორებ, ყველა მხარესთან, ყველა სახელმწიფოსთან აქვს მეტნაკლებად ნორმალური ურთიერთობა. რას გულისხმობ აქ? მაგალითად ავიღოთ რეგიონის ქვეყნები:
Թուրքեթსა და სომხეთს შორის არის გარკვეული პრობლემები. Აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის არის პრობლემა. Սիրիասա դա դանչեն արաբուլ սամխարո շորիս արի պրոբլեմա, շիտեպսա դա սունտեպ շորիս արիս պրոբլեմա, իրանսա դա արաբուլ սամխարո շորիս արիս պրոբլեմա, իսրայելսա դա իրան շորիս արի պրոբլեմա, դա հասե շեմ դա արիս կուրդուլի սակիտխիրոմ էլ ձալիան նիշնոլովանիա, դա խազգաս միտմի դա ունիշնորում, կուրդեպի արիան, երդերտի խելաս դիդի էրի, ախլու ամոսավլեջի, դա ախլու Չու են ձալիան դիդի մովլենեմիս ձիմ դգավարդ։ Սոպլիո գեոպոլիտիկուրի ծենտրի գադմոդիս աղմուսալոչի, այդ չու են թան սամեզոբլոշի։ Դա ամ սիտուաչտիաշի սակարտոլուարիս էրդադերթի կեղանա, ռոմելսաց Դա ակիդան գամամ դինար է զուստատ չէ ոմ մեգովրեպա, չու են շեվիցինոտ սախեմցիպո էբրիվի պունքցի է, կարդուլմա սախեմցիպո։ Է, սակմաոտ թուլի սակիտխի է, սակմաոտ դիդի դրոդաչ իրդեպա ամ պրոբլեմեպիս մո� Սակարդորլոշի մեվիցիրոց ալեն բերի միմ դեղարը գալդա, վուկույամաս, դա ես ամբեմի ասե արղթեպա, չույն վարդ ռիալոբիս ծինաշը, ես արգիատու ծուդի առածղթեպա, ես ծալկեթեմա, ես արի ռիալոբա։ Ամիտոմ Արամարդո մեդիամ, արամետ թլիանատ, կարդոյել խալխ սկեքնեմա ձալիան մալ է գարգովովլի սակիտխևիս գադացխոտիս հավուցիլովլով ադագույդ գվաչը։ Մե միմաչինյա, մե ապսոլիտուրատ կոնգրետուլացավով։ Իմիտորու ակամդե ոզդայուկսից լիս գամալովաշի չուերնի պոլիտիկա տրիալև դա մայն չտիլոյթիսա դա դասավլետիս միմարդուլևիտ պոզիտիվ ուրատ, չտիլոյթիս միմարդուլևիտ նեգատիվ ուրատ, Սակարթոլո սախենցիպոս Արմիդիս ճաբաս է, արմիդիս դիալոգի, արմիդիս գադացեմեմի մեդիաշի դա տելևիզի էպշի։ Չեմի դիդիտ խորնա իկնեմա, ես չեմի խատրի թարունակակետ ես իմ դոմ մի արպես արձարմովատգեր, մագրամ։ Մե շեմի ձլի Սակարթոլոս էկոնոմիկուր աղավեպա, Սակարթոլոս իձլիերես խել շեղուցխով չույնի Սագարևո պոլիտիկիս կարգոյուլի կորեկտիրեպա դա դամատեպեպի շեծենա, ծալիան սերյուզուլի դամատեպեպի շեծենա, իսև իմե որը։ Չույն շեգույցլիա ձալիան պոզիտիվորի ռոլի վիտամաշու, թախլու աղմոսավոլիչի դա ձալիան բերի պերսպեկտիվեպի շելովա մի իղոս չույնմա կվեղանա։ Ողոնդ իսև իմե որը։ Չույն թույս ես արիս տախլոյբիտ որի սաղկունիս մի վիցխեպուլի սակիտխեպի դա կարգովրծիրլա չու են ամսակիտխեպշի ուգև արդ իլետանտեպ, թե լի կարտուլի սազուգադոյում։